გამარჯობათ მეგობრებო, აი როგორც შეკვიდით, ძალიან როგორც შეკვიდით, ესეთი ვიდეო გვექნება. ძალიან მაგარი. დღეს აი ძალიან მაგარი ვიდეოს ელოდეთ. ნუ მოკლედ დღესაც ვიღებ ჩემი საშინაო დავალებებს, რადგან ვნახე რომ ძალიან მოგეწონათ ეს და კიდევ გავაკეთებ ესეთ რაღაცებს ძალიან ბევრჯერ. თუ რა თქმა უნდა ძალიან მოგეწონება თქვენ. და დღეს გავაკეთებ ისევ დავალებებს, როგორც ჩანს რა. დღეს მაქვს დავალება D-ზე. გაჩვენებთ. მოკლედ, ანას რა თუნდა ჩვენება რა, უბრალოდ გეტყვით რა მაქვს. უნდა მოვწერო D. უნდა დავწერო ესეთი მარცვლები. და, დე, დი. და, დე, დი, დო, დუ. და, დე, დი, დო, დუ. შემდეგ უნდა, ანუ ღია მარცვლები, შემდეგ უნდა მოვწერო. შემდეგ უნდა მოვწერო შემონიებულები ან, ედ, იდ, ოდ, უდ და შემდეგ უნდა მოვწერო სასურველი სიტყვა.